ქალაქში მეაც პირადად მაწუხებს და დიდი დისკომფორტს მიქმნის არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაუმართლობა და მოუწესრიგებლობა, მითხრა თქვა, განსაკუთრებით ზაფხულში. ფაქტობრივად შეუძლებელია იქ ასვლა. შევწრები ვარ კიდეც რამდენჯერმე, მგზავრების დაჟინებული მოთხოვანა არის, რომ ჩართონ კონდიციონერი, მაგრამ რატომღაც ეს მძღოლები თვითონაც იხუთავენ თავს და არასოდეს არ თავენ. ამის მოსაგვარებლად უნდა გაკეთდეს ის, რომ თუ კი არ ვარგეს ტრანსპორტი, ანუ ავტობუსი თუ სამარშრუტო ტაქსი, უნდა გამოიცვალოს და შეკეთდეს ისე, რომ მგზავრი რომ ავა, მიიღოს შესაბამისი სერვისი.